და თუმცა ახლა მომწონს. რომელი იყო ყველაზე ცუდი ვალენტინობის დღის პაემანი, რომელზეც ოდესმე ყოფილხარ? გინდა რომ ისტორია მოვყვე? დიახ. კარგი. 17 წლის ვიყავი და საქართველოში გოგოსთან ერთად, რომელსაც ხვდებოდი, პარკში ვსეირნობდი. პარკში გოგოსთან ერთად ვარ. დროს ვატარებ. ერთმანეთისთვის ხელები გვაქვს ჩაკიდებული, ერთმანეთი გვიყვარს. ასე ვთქვათ, რომანტიკულ პაემანზე ვიმყოფებით და ერთი კაცი გვიახლოვდება. ტაისონ ფიური იცი? ბოშა. ბოშა? ასაკოვანი ბოშა კაცი ჩვენთან მოდის და მეუბნება. ძმაო, ქალბატონს ყვავილები უყიდე რა. რა თქმა უნდა, მე ჩემი გოგოსთვის ყვავილების ყიდვა მინდოდა, რადგან ჯენტლმენი ვარ. თუმცა, როდესაც საფული გავხსენი, ძალიან ცოტა ფული მქონდა. რაც მქონდა, ყველაფერი ამოვიღე, მათ შორის ხურდა და იმ კაცს უთხარი, რომ ჩემი გოგოსთვის ყვავილები მიეცა. მან ეს გააკეთა და ახლა მე მისთვის ფული უნდა მიმეცა. რაც გამაჩნდა, ამ ხელში ჩავდე, გავუწოდე და ვუთხარი, რომ წასულიყო. მაგრამ მას თანხის რაოდენობა არ მოეწონა. რა თქმა უნდა, მათ ყოველთვის მეტის შოვნა უნდათ. ძალიან ცოტათი ნაკლები იყო იმასთან შედარებით, რაც მას უნდოდა რომ მიეღო. თუმცა სხვა არჩევანი არ მქონია. რაც მებადა, სულ მივეცი. ეს მრავალი წლის წინ მოხდა და მაშინ ისიც არ გამაჩნდა. რა ქვია? PayPal. Venmo. Cash-App. მსგავსი რაღაცები საქართველოში არ გვქონდა. მე მას უთხარი, რომ წასულიყო. მან კი მიპასუხა, რომ უფრო მეტი უნდა მიმეცა. უთხარი, რომ მეტი არ მქონდა და ახლა უნდა წასულიყო. ცოტა აგრესიულიც ვიყავი, რადგან კაცი თუ ხარ, მსგავს სიტუაციას გაგებით უნდა მოეკიდო. მე მხოლოდ 17 წლის ვარ, შენ 50-ის. შენგან ყვავილებს ვყიდულობ და ფული რაც მქონდა, სულ მოგეცი. საბოლოოდ ის წავიდა და ჩემო გოგომ მითხრა, რომ არ მენერვიულა. რადგან ის კაცი ტუპოი იყო. ეს რუსული სიტყვა, რომელიც ნიშნავს სულელს. მე რუსული არ ვიცი და იმ გოგოს უთხარი, რომ მე იმ კაცზე არანაკლები სულელი ვიყავი. ესე იგი, შენს დახმარებას ვცდილობდა და შენ უთხარი, რომ იმ კაცზე არანაკლები სულელი იყავი. 2 თვის შემდეგ, როდესაც დავშორდით, მან ის სიტყვები გამახსენა. გახსოვს, რომ მითხარი, მე უფრო სულელი ვარო. შენ მართლა სულელი ხარ. რა უნდა მეთქვა? მეტი არაფრის გაგონება არ მინდოდა, რადგან დაშორება ორივეს გსურდა. ამ ისტორიას 2024-ში ვტოვებთ. ახლა ის ალბათ ამ ისტორიას იხსენებს და ნატრობს, რომ მე დავბრუნდე. სულელი